მივესალმებით იმედი ლაივის სტუმარს ნანა კაკაბაძეს. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს, ულოცავთ მთელ საქართველოს ამ გამარჯვებას. თუმცა ასევე რამ განაპირობა ეს არჩევანი, რა თქვა ქართულმა ამომრჩეველმა ესეთი მტკიცე გადაწყვეტილებით? ჩემი აზრით ეს უპირველეს ყოვლისა თვითონ ქართულმა ერმა განაპირობა, მისმა გონიერებამ და იმან, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვაჩვენეთ მსოფლიოს ჩვენი დამოკიდებულება ღირებულებებისადმი. Ძალიან ბევრს გველაპარაკებიან დასავლურ ღირებულებებზე, თითქოს ეს ღირებულებები იმდენად შორს არის ქართველებისგან, რომ ვიღაცისგან გვჭირდება, რომ ვისწავლოთ. მაგრამ დღეს ქართველმა ერმა დაანახა მსოფლიოს ის ღირებულებები, რომელზედაც ქართველი ერი დგას. Ის რომ ჩვენ გვემუქრებოდნენ, გვაბულინგებდნენ ქართველ ამომრჩევლებს და გვეუბნებოდნენ, რომ აი თუ თქვენ არ გააკეთებთ არჩევანს ჩვენ სასარგებლოდ, ჩვენი ინტერესების სასარგებლოდ, ჩვენ თქვენ ჩამოგართმევთ უვიზოვ რეჟიმს, დაგიწესებთ სანქციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იყო საშინელი ბულინგი და ქართველმა ერმა ამ გამარჯვებით უთხრა დასავლეთს და ყველა იმას, ვინც ფიქრობს, რომ ასეთი შანტაჟის და ბულინგის გზით შესაძლებელია ჩვენზე ზემოქმედება, უთხრა ის, რომ არა. ნებისმიერი შანტაჟის შემთხვევაში ჩვენ მოვიქცევით კიდე უფრო პრინციპულად, ვიდრე აქამდე ვიქცეოდით და კიდე უფრო ხიზლად გავაკეთებთ ჩვენს არჩევანს, ვიდრე აქამდე გაგვიკეთებია. მინდა გითხრათ, რომ ამ არჩევნების შედეგები იყო გაცილებით უფრო, ვთქვათ, მნიშვნელოვანი, ვიდრე 2012 წლის, იმიტომ რომ 2012 წლის არჩევნებზე ქართველმა ხალხმა კონკრეტულად მაინც არ იცოდა ხო რას ირჩევდა, იმიტომ რომ 2003-ში გადატრიალების მერე, როდესაც არჩევანი გავაკეთეთ ნაციონალურ მოძრაობაზე, ისიც გვპირდებოდა დემოკრატიას და მივიღეთ საშინელება, ხო, სისხლიანი რეჟიმი. ანუ 2012 წელსაც ზუსტად არ იცოდა რას აკეთებდა არჩევანს, მაგრამ მაინც გააკეთა, იმიტომ რომ ის სისხლიანი რეჟიმი მოეშორებინა. დღეს უპრეცედენტო რამ მოხდა. 12 წლის მართველობის მერე ქართველი ამომრჩეველი ისევ ირჩევს ქართულ ოცნებას. Ну, ბუნებრივია, იმიტომ რომ იქითა მხარეს იდგა ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ეს იყო მისი პრინციპული განაცხადი სოფლიოსთვის, რომ ჩვენ არა ვართ ის ხალხი, რომელსაც უნდა მუქარით, შანტაჟით და ბულინგით გველაპარაკონ. ეს იქნება სწორედ საწინდარი იმისა, რომ მსოფლიო მიხვდება იმ გადატვირთვის პოლიტიკის აუცილებლობას, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენი ანაერი ტიპის ქვეყანასთან მათ ქონდეთ ურთიერთობა. ახლა საინტერესოა, რა სიზამს ოპოზიცია შეეგუება თუ არა ამ მარცხს. პრინციპში მაყურებელს უთხარით, რომ ისინი ერთად იყვნენ შეკრებილი, შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს კადრები, განცხადებები, ზოგადი განცხადებები გაკეთდა, რომ ისინი საბოლოო ჯამში დაბრუნდებიან პარტიის ოფისებში და იქედან გაახმოვანებენ საკუთარ პოზიციებს. მოკლედ, ოთხივე პარტია, რომელმაც ცესკოს მონაცემებით ბარიერი გადალახა, იყო ერთ-ერთ სასტუმროში შეკრებილი და თათბირობდა მომავლის გეგმებთან დაკავშირებით. Ну, სათითაოდ აპირებენ განცხადებების გაკეთებას. Რა მოლოდინი გაქვთ? Молодინი მაქ იმისა, რომ თუნდაც რომ ეს აბერ შედგე ჯერ ერთი დასათვლელია კიდე უამრავი უბნები და ვნახოთ როგორი იქნება საბოლოო შედეგი, მაგრამ რომც ვერ შედგეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, გასამართლება რეჟიმის, ეს უკვე რაღაცნაირად ქართულმა ხალხმაც მოახდინა დღეს და ასევე თვითონ ნაციონალურმა მოძრაობამ. ორი განაყოფი ერთმანეთს დაუპირისპირდა და გვარამია მელიას, ასე ვთქვათ, გაერთიანებამ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობას უთხრა ის, რომ შენ აღარაფერი აღარ ხარ. ანუ მათ თვითონ ერთმანეთს უთხრეს ის სათქმელი, რომელიც ჩვენც გვინდოდა, რომ გვეთქვა და ნუ ჩვენ რა თქმა უნდა ვთქვით, მაგრამ თავარი ის არის, რომ თვითონ უთხრეს ერთმანეთს, რომ შენ აღარაფერს აღარ წარმოადგენ და წარმოიდგინეთ რა ხდება. ანუ განოვდა, ასე თუ ისე განოვდა მთლიანად ნაციონალური მოძრაობა ამ არჩევნებით. ნუ 9% მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ და მელია ამან რა ქვია, გვარამიამ დაახლოებით 2%-ით მეტი. 2%-ით მეტი მიიღო. Ну, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ნაციონალური მოძრაობა არის უკვე ჩამოწერილი. რა გზას შეიძლება დაადგეს ოპოზიცია და წავა თუ არა იმ სცენარით, რომელიც მრავალჯერ ნანახი გვაქვს, რომ არჩევნები გაყალბდა, მათთვის ეს შედეგი მიუღებელია და პროტესტი ქუჩაში გაიწვია. რა შეიძლება დავამატებდი, იმიტომ რომ ერთის მხრივ ნაც მოძრაობის რეიტინგის ასეთი მკვეთრი ვარდნა და განოლება, როგორც თქვენ აღნიშნეთ,
მიაჩნეთ. Არის შეიძლება იყოს იმის წინაპირობა, რომ მისი დიქტატი აღარ მოქმედებდეს სხვა პარტიებზე, რომ შესაძლოა მათ ახლა მაგალითად ნაციონალური მოძრაობა ხო აუცილებლად თითქოს რომ ქუჩაში უნდა გავიდნენ. Აი სხვა პარტიები შეიძლება შეეწინააღმდეგონ, თუ მოცებულობა იგივე დარჩება, ამიტომ რომ გვარამიეც ახლა ცნობილია რომ ამ პარტიის წიაღიდან მოდის არასდროს. Ის რა არის ის რაც იცის ნაციონალური მოძრაობა, ეს არის ქუჩა და აქციები. Მე ვფიქრობ, რომ ისინი ძალიან კარგად არიან გარკვეულები, რომ თქმა რომ ქუჩაში გავიდეთ, იქნება კიდევ ერთი მარცხი და კრახი ნაციონალური მოძრაობისთვის. ამიტომ მე ვეთანხმები ბატონ ბიძინას, როცა თქვა, რომ 27 იქნება მშვიდი დღე, იმიტომ რომ მან ზუსტად იცოდა ეტყობა ჩვენზე, კარგად იცოდა, რომ ამ არჩევნებით კიდევ უფრო მეტად განოლდებოდა ის, რაც ისედაც ნოლი იყო, უბრალოდ პიარი, თქვენ იცით, რომ რაც აქვთ ლიბერალებს, უბრალოდ ფსევდოლიბერალებს, რაც უარგათ, ეს არის პიარი და პიარითა საზოგადოების მოტყუება. Და ეს ეტაპი დამთავრდა. რითია კიდე ეს არჩევნები მნიშვნელოვანი? არა მხოლოდ იმიტომ, რომ მართლაც გაიმარჯვა საქართველოს გადარჩენის იდეამ. მნიშვნელოვანია იმითი, რომ სუფთავდება ოპოზიციური ველი. ის, რაც იყო მონოპოლიზებული და ის, რაც ერქვა ოპოზიცია, რეალობაში ჩვენ ხო ყველამ კარგად ვიცით, ჩვენ მომაყურებელმაც თქვენც და მეც ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს ნამდვილად არასოდეს არ ყოფილა ოპოზიცია. ეს იყო კრიმინალური ძალა, რომელსაც მონოპოლიზებული ჰქონდა ის ველი, რომელიც უნდა ყოფილიყო ოპოზიციის. დღეს შეიქმნა საშუალება იმისა, რომ დაიბადოს ახალი ოპოზიცია, რომელიც რეალურად ოპოზიცია იქნებოდა, რომელიც ძალიან ჭირდება ნებისმიერ ხელისუფლებას. აი ამ ველის გათავისუფლება არის უმნიშვნელოვანესი და ეს პროცესია დაწყებული. აქედან გამომდინარე, მე არ ველი იმას, რასაც თქვენ ფიქრობთ, თუ რაღაცა სერიოზული იქნება მარგინალური ჯგუფის მარგინალური გამოვლინება, რასაც აუცილებლად მოერიდება სააკაშვილის მხარე, იმიტომ რომ სააკაშვილმა ეს ყველაფერი იცის. მგონია, რომ გახარიაც ამისი ექსპერტია და კარგად იცის ხაზარაძეს და დანარჩენებს, რომლებსაც 5%-ზე ოდნავ მეტი აქვთ, იმათთვის ხო ამას საერთოდ აზრი არ აქვს. მთავარი ის არის, რომ ჩვენ დღეს აბსოლუტურად ახალი რეალობის წინაშე დავდექით და შეიძლება ითქვას, რომ მართლაც ისტორიულია ეს არჩევნები, იმიტომ რომ ჩვენ დღეს 2012 წელს არ მომხდარა ჩვენი გათავისუფლება იმ რეჟიმიდან, რომელიც 12 წლის განმავლობაში მუდმივად ასე ვთქვათ, არყევდა ქვეყანას, არყევდა ხელისუფლებას და მუდმივად ქმნიდა ისეთ პრობლემებს, რომელიც არა მარტო ხელისუფლებისთვის, არამედ საზოგადოებისთვის იყო ძალიან მძიმედ გადასატანი. დღეს უკვე ჩვენ ეს დავასრულეთ. აი ეს ციკლი დასრულდა, რაც თავარია. მართალია, ეს იყო უმძიმესი პერიოდი, უმძიმესი წლები და ამან იმდენი ადამიანის სისხლზე, ფიზიკურ ჯანმრთელობაზე თუ ღირსებაზე გადაიარა, რომ ძალიან მარტივად ამისი გამოთქმა და აღწერა არ შეიძლება, მაგრამ ნუ ყველანაირი უბედურება, ოდესღაც მთავრდება და ეს უბედურებაც ჩვენ ქვეყანაში დღეს დასრულდა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ამ დასასრულს მოვესწარი. რაღაც ფიქრობდი, რომ ისე გაგრძელდა ეს უბედურება, ვერ მოვესწრებოდი და მოვესწარი და მე ჯერა, რომ ხვალიდან უკვე ქვეყნის აღმავლობა ძალიან ხელშესაღებელი და თვალნათელი გახდება. თუ აქამდე საზოგადოება მეტნაკლებად გრძნობდა ან ვერ გრძნობდა, ანუ უნდა ეგრძნო, მაგრამ არსებობდა ისეთი პიარის და ზეწოლის ქვეშ, რომ ცნობიერებაც კი უჭირდა რა ხდებოდა ქვეყანაში დადებითი. დღეს ეს ყველაფერი მოიხსნება იმ ტელევიზიებსაც. ახლა თქვენ თავზე ვარ და არ გეგონოთ, რომ ამისთვის ლაპარაკობ, მე არ მიჭირთ თქმა იმისა ხომერ, ეს რეალობის წინაშეც ვართ. ის ტელევიზიებიც, რომელიც დღეს ზონდერების როლს ასრულებდნენ და არა ჟურნალისტების როლს საარჩევნო უბნებზე, იმათვისაც ნათელი გახდა, რომ ეს პოლიტიკა დასრულდა. აი ეს შანტაჟი, ეს ვთქვა დაბულინგების, ქართულ საზოგადოებაზე ტყუილების ზემოქმედების ეტაპი დასრულდა. ვერ მოტყუდა, ხო? ყველაფერი რა ხდებოდა? ეს ხო მარტო ქართული მედიის დამსახურება არ იყო. მთელი მსოფლიო მედია იყო ამაში ჩართული თავისი პოლიტიკური აქტორებით, თავისი ევროსაბჭოს თუ ევროპარლამენტის ექსპერტებით, თეთრი სახლის წარმომადგენლებით. მთელი მსოფლიო იყო ჩართული იმაში, რომ მოტყუებული ყოფილიყო ქართველი ამომრჩეველი, დაბულინგებული, დაშინებული ან მოტყუებული.
განსხვავებული და ამის მიუხედავად ქართველმა მომრჩეველმა აჩვენა ის შედეგი დღეს ამარჩევნებზე. ის შედეგი რაც მას 2012 წელსაც კი არ უჩვენებია. თანაჩვენა ძალიან მაღალი დემოკრატიული სტანდარტი. ძალიან მაღალი დემოკრატიული. ესეთი არჩევნები არ ჩატარებულა საქართველოში, ესეთი მშვიდი და თან რაც თავარია გაყალბება მითხარისას თუ შეიძლება ვიტყვი. ეს იყო ისეთი ფორმით ჩატარებული არჩევნები, რომ ოპოზიციაც კი ვერ იძახის, რომ ეს შეიძლება და რომ გაყალბებული იყო, იმიტომ რომ ეს არჩევნები თვითონ მათი მხრიდან, მათი ესე ვთქვათ წარმომადგენლების მხრიდან იყო შეფასებული როგორც არჩევნები, რომელსაც ვერავინ ვერ გააყალბებდა. იმიტომ რომ აქედან გამომდინარე საუბარი იმაზე, რომ ეს გაყალბდა, ამ არგუმენტით მოუწოდებდნენ თავის ამომრჩევლებს, რომ მოდით, იმიტომ რომ ვერ გაყალბდა. დღეს ახლა იმის თქმა, რომ გაყალბდა, პირიქით მათ საწინააღმდეგოთ იმუშავა. დიდი მადლობა, ნანა კაკაბაძე იყო ჩვენი სტუმარი.